გამარჯობა. მოგესალმებით საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობისა და მეცნიერების სკოლიდან. ჩვენი დღევანდელი თემა იქნება ძალიან საინტერესო. შეიძლება თუ არა წყლის დალევა უშუალოდ საკვების მიღების დროს, ან საკვების მიღებამდე, საკვების მიღებიდან მალევე. Ძალიან ბევრი მითია ხო ამის შესახებ გავრცელებული და ჩვენ დღეს მას უპასუხებთ. Საქმე რა შეიძლება, ანუ ზოგადად კუჭი ეს ორგანო არის ძალიან საინტერესო ჩვენი სხეულისთვის. Ის მთელი დღის განმავლობაში, მთელი 24 საათის განმავლობაში წარმოქმნის დაახლოებით 1400-დან 1500 მილილიტრამდე კუჭის წვენს. Და რა არის ამ კუჭის წვენში? Კუჭის წვენში არის სამი რაღაცა, ну, მთავრესად, ერთი ეს არის მარიმჟავა, რომელიც ანადგურებს კუჭში მოხვედრი ყველანაირ პათოგენს, მიკრობს, რომ ის არ აღმოჩნდეს ჩვენი სხეულისთვის მავნე. მეორე მხრივ იწვევს საკვებში არსებული ცილების დენატურაციას, გაშლას და მესამე მხრივ ააქტიურებს კუჭში არსებულ სხვა ფერმენტებს. Და ეს სხვა ფერმენტები შეიძლება იყოს თქვა კუჭის ლიპაზა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, კუჭის პეპსინი. აი ეს პეპსინი ცილებს შლის. Ან როგორც უკვე ჩვენ ნახეთ, ხო, ესე იგი ჩვენს კუჭში ქონია მარიმჟავა და ფერმენტი პეპსინი. ახლა შეკითხვა ჩდება, თუ ჩვენ საკვების მიღების დროს დავლებთ წყალს, ეს შეაფერხებს მარიმჟავის აქტივობას, ან შეაფერხებს კუჭის ფერმენტის პეპსინის მოქმედებას? მოდით უპასუხოთ. ჩვენ რა ახლა ავიღოთ თქვათ ორი სინჯარა და ერთ სინჯარაში რო თქვათ ჩავასხათ წყალი და მეორე სინჯარაში რო ჩავასხათ მარიმჟავა და ეს წყალი უბრალოდ დავამატოთ აი მარიმჟავას სინჯარაში, მარიმჟავა განზავდება, ხო? ესე იგი ის უკვე აღარ იქნება ისეთი კონცენტრირებული, მაგრამ თუ ჩვენ საკვების მიღების დროს დავლებთ წყალს, ეს არ გამოიწვევს კუჭში მჟავიანობის შემცირებას, ანუ განზავებას. Drato. Ну, амазе пасухи арсеობს ძალიან მარტივი. Модит დავაკვირდეთ. Თუ ჩვენ ახლა გავხსნით კურსს და მას შევხედოთ ახლა შიგნიდან, ჩვენ დავინახავთ, რომ საკვების მოხვედრის შემდეგ ჩვენს კუჭში აი ეს კუჭის სხეული დაიწყებს მარიმჟავის გამოყოფას. Და როგორც კი ახლა უკვე ეს მარიმჟავა იმოქმედებს ახლა ამ საკვებზე და ახლობით 4 საათის განმავლობაში დაიწყება ამ საკვების მონელება. Თუ ადამიანი ამ დროს დალევს წყალსაც, თითქოს ერთი შეხედვით მიღებულმა წყალმა ეს მჟავა უნდა განასაოს, მაგრამ არა. ჩვენ კუჭის ქვედანახევარში ძალიან ახლოს წვრილ ნაწლავთან გვაქვს პატარა სექცია, რომელსაც ჰქვია ანტრუმი. Რა შეიძლება ეს ანტრუმი? Რა შეიძლება და ის ეგრევე გრძნობს, რომ კუჭში მჟავიანობა საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ წყალი დავლიეთ. ის ეგრევე დაიწყებს სპეციალური ჯიუჯედებით გასტრინის გამყოფას. ეს გასტრინი გადავალ სისხლში, იმოქმედებს კუჭის სხეულზე და აიძულებს მას, რომ კიდევ თავიდან ახალი ულუფა დაამატოს მარიმჟავისა. Და ჩვენ ახლა უკვე მართალია წყალი დავლიეთ, მაგრამ ახალი მჟავის დამატების ხარჯზე მჟავიანობა აღვადგინეთ. Ანუ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, საკვების მიღების დროს წყლის დალევა პრობლემა არ არის, ამით მჟავიანობა არ განზავდება და ვერც განზავდება, იმიტომ რომ თუ ადამიანი ჯანმრთელია და მისი კუჭი არის, ასე რომ ვთქვათ, ნორმალური, მისი ჯიუჯრედები მოახერხებენ გასტრინის გამოყოფას და აიძულებენ კუჭის სხეულს, რომ ახალი მჟავა დაამატოს უკვე განზავებულს. საკვების მიღების დროს წყლის დალევა იმიტომაც არ არის პრობლემა, რომ ჩვენ ისედაც ვიხედ ისეთ საკვებს, რომელშიც ძალიან ბევრი წყალია. აი მაგალითად, ჩვენ რო ავიღოთ თქვათ პორტოხალი, რო ავიღოთ ანანასი, რო ავიღოთ ჩვენ თქვათ ჟოლო, ხო? მათში წყლის შემცველობა არის დაახლოებით 87%. ავიღოთ ნესვი, ავიღოთ საზამთრო, წყლის შემცველობა არის 90%. კიტრი შემცველობა წყლის არის 96%, მაგრამ ჩვენ მათი მონელება არ გვიზნდება, იმიტომ რომ წყლის მიღება საკვების მიღების დროს თუნდაც დამატებით ან საკვებში არსებული სახით ჩვენი კუჭისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ შეიძლება თუ არა თქვა წყლის დალევა საკვების მიღების დროს ყველა ადამიანისთვის. ეხლა რა ჩვენ განვიხილეთ, ხო? აქ საუბარი იყო მხოლოდ და მხოლოდ ჯანმრთელ ადამიანზე, რომელსაც კუჭის დაავადებები არ აწუხებს, მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ თქვა მოხუცებულ ადამიანზე, რომელსაც ძალიან უჭირს თქვა კუჭში მჟავიანობის შენარჩუნება, თუ ჩვენ საუბრობთ იმ ადამიანზე, ვისაც აწუხებს თქვა ატროფიული გასტრიტი დაავადება, რომლის დროსაც კუჭის ორწოვანი გარსი განილევა, ან თუ ჩვენ საუბრობთ იმ ადამიანზე, ვინც სვამს კუჭში მჟავიანობის დამაქვეითებელ მედიკამენტებს, ხო, პრაზოლებს, HR ბლოკერებს, აი მაგ შემთხვევებში წყლის დალევა მართლა შეიძლება გამოიწვიოს კუჭში მჟავიანობის განზრახვა და საკვების მონელების შეფერხება. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ხო, თუ ჩვენ ნორმალური ადამიანი ვართ, ჯანმრთელი ვართ და კუჭი არ გვაწუხებს, საკვების მიღების დროს წყლის დალევა პრობლემა არ არის, მაგრამ თუ ჩვენ გვაწუხებს დაქვეითებული მჟავიანობა კუჭისა, ასაკ ის გამო ატროფიული გასტრიტის გამო, ან შეიძლება იყოს თქვათ მედიკამენტების გამო, მაგ შემთხვევაში წყლის მიღება მჟავიანობა ძალიან მარტივად შეიძლება დააქვეითოს. Კიდევ ერთი პრობლემაა, ჩემი რჩევა ექნება კარგად დაიმახსოვრეთ ის ფაქტი, რომ
თუ თქვენ გაცხეთ დაავადება, რომელსაც ქვია გასტრო ეზოფაგური რეფლუქსი. Ეს არის დაავადება, რომლის დროსაც კუჭის ჩიქთავსი ამოდის საღლავავში, ამას ქვია რეფლუქსი. ჩვენ საღლავავში აქვევით გვაქვს ფუნქციური სპინქტერი, რომელიც შეიძლება კარგად არ დაიხუროს და კუჭის ჩიქთავსი ამოატაროს საღლავავისკენ. Და კუჭში არსებობა მშევამ შეიძლება საღლავავი ძალიან მარტივად დააზიანოს. ამიტომ ასეთ ადამიანებს აცხებთ ხოლმე გულის არეში კერდის წვლის უკან წლის შეგრძნება, გულძმარვა. Ну, ამას ბევრი სახეთი ცნობენ ჩვენს რეალობაში. ხო და როცა თქვენ გაცხოთ ეს დაავადება, ხო? აი ამ დროს წყლის დალევა სასურველი საკვების მიღების დროს შეიძლება არ იყოს. Да რატომ? Именно რომ ამ შემთხვევაში როცა თქვენ საკვებიც მიიღეთ და პლუსებიდან წყალიც დაამატეთ, ხო? კუჩში არსებული წნევა სწრაფად იზრდება და რო გაიზრდება, ხო? ძალიან იოლი იქნება აი ამ შიგთავსისთვის საღლავავში შემოსვლა და მისი დაზიანება, რაც თავისთავად დაამძიმებს ეზოფაგიტის კლინიკურ სურათს. შესაძლოა ძალიან პატარა კვლევა იყოს ჩატარებული დაახლოებით ასე 12 კვირიანი, რომლის განმავლობაშიც ნახეს, რომ როცა ადამიანის საკვების მიღების დროს წყალს სვამდა, ნუ დაახლოებით ასე 500 მილილიტრს, ხო? ამ შემთხვევაში მათ აღინიშნებოდათ წონის კლება, ნუ დაახლოებით ასე 2 კილოგრამის ფარგლებში. დრანაირად, როცა ჩვენ წყალს სვამთ, თავისთავად ხო იზრდება კუჭის შიგთავსის მოცულობა, ხო? ეს ჩვენ გვიქნის აი სიმაძღრის დანაკრების განცდას და ამიტომ, რახან კუჭი უკვე ჩვენ სავსე გვაქვს მართალია წყლით, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე საკვებს უფრო მეც აღარ ვიღებთ. და რახან უფრო მეც საკვებს აღარ ვიღებთ, უფრო ნაკლები კალორიულობის ფარგლებში წონაშიც აღარ ვიმატებთ, ამიტომ საკვების მიღების დროს წყლის დალევა ჩვენ შეიძლება დაგვიქვეითოს მადა, გაგვიჩინოს თქვა სიმაძღრის განცდა და ასე ხელი შეგვიწყოს წონაში კლებაში. კიდევ ერთი შევა იქნება ის ფაქტი, რომ თუ თქვენ მაინც და მაინც გიყვართ წყლის დალევა საკვების მიღების დროს, შეეცადეთ რომ ეს წყალი არ იყოს ძალიან ცივი. საკმე შეიძლება რომ ჩვენს კუჭში ტემპერატურა არის დაახლოებით 37.2-36 ფარგლებში. ეს ტემპერატურა სჭირდება ჩვენს კუჭს რომ ფერმენტები ამუშავოს და საკვები მოინელოს. როცა თქვენ სვამთ ძალიან ცივ წყალს, ამ შემთხვევაში კუჭს უძნელდება აი ამ ძალიან ცივი წყლის შეტბობა და ამიტომ შეიძლება მონელებაში ხელი შეგვიშალოს. ამიტომ ძალიან ცივ წყალს ნუ მივიღებთ. ონკანის წყალი ან ოდნავ ცივი წყალი ჩვენი რეაქციონი იქნებოდა. და კიდევ ერთი საგებელიც, რაც შეიძლება გქონდეს საკვების მიღების დროს წყლის დალევას, ეს არის ბრძოლა შეკრულობის წინააღმდეგ. შეკრულობა ძალიან გავრცელებულია განსაკუთრებით ქალებში, ხო? ამის მიზეზი არის ის, რომ როცა ჩვენს ხეულს წყალი აკლია, ხო? იძულებული არის, რომ ნაწლავებიდან შემოიტანოს, იქ არსებული მასებიდან შემოიტანოს წყალი. და როცა შემოაქვს ეს წყალი, ხო? ის მასები ძალიან მკვრივდება და ადამიანს უვითარდება შეკრულობა. ეს არის ფუნქციური შეკრულობა, ეს არა დაავადებით გამოწვეული შეკრულობა, ეს არის ფუნქციური შეკრულობა. ამიტომ საკვების მიღების დროს წყლის დალევა ჩვენ შეიძლება ეს ფუნქციური შეკრულობას მოიხსნას. ასე რომ, ხო, პრობლემა არ არის, ჩვენ შეგვიძლია საკვების მიღების დროს წყლის დალევა და მას უამრავი სარგებელი შეიძლება ჰქონდეს, როგორც წონის კლების კუთხით, მართალია მცირედით და ასევე შეკრულობის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხითაც. და საბოლოოდ, იმედია საინტერესო იყო, მაინტერესებს თქვენ თუ სვამთ წყალს საკვების მიღების დროს და მადლიერი დარჩებით თუ ამ რჩევებს გაუძლიერებთ სხვებსაც.